ადგილობრივი ხელისუფლება 31 დეკემბერს ტრადიციულად მუნიციპალიტეტში მცხოვრებ გარკვეული კატეგორიის ოჯახებს ყოველწლიურად ასაჩუქრებს. წელსაც ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოსა და გამგეობის გადაწყვეტილებით მრავალშვილიან და სოციალურად დაუცველ ოჯახებთან ერთად საახალწლო ნობათი ომის ვეტერანებმაც მიიღეს. სურსათი და ტკბილეული გამგებელმა რობიზონ გონეტაძემ მის მოადგილესთან შალვა ჯიშკარიანთან ერთად აღნიშნულ ოჯახებში პირადად მიიღეს. ეს არის ადამიანებიც თავისი ცხოვრებით, თავისი ღვაწლით ასახელეს ჩვენი ქვეყანას სამშობლო, გაზარდეს შვილები, შვილთა შვილებს უვლიან ახლა და ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ ახალწლის დადგომისას რაღაცა ჩვენი შესაძლებლობიდან გამომდინარე მოგვეკითხა, მოუფერებოდით ახალი წელის მოგველოცა და პატარა ნობათი გავაკეთებინა და ეს ძალიან კარგად გამოგვივიდა, იმიტომ რომ მართლაც საჭიროა ამ ადამიანებისთვის ყურადღების მიქცევა, ჩვენი ისტორიის პატივისცემა, ეს ჩვენი ფესვების პატივისცემა. გვივდივართ ჩვენი ნობათით, გვიდართ მიულოცოთ ეს ახალი წელი და ვუსურვოთ, რომ მომავალში მათი ოჯახებისთვის ეს ახალი წელიწადი ყოფილიყოს ფეხბურთელი, ბევრი სიკეთის მომტანი და რაც მთავარია, აი ეს ადამიანები მიუხედავად მათი ასაკისა ახსოვს ქალაქის ხელმძღვანელობას, ემახსოვრება ყოველთვის და ის პატარა ყურადღება, რომელსაც დღესდღეობით ჩვენ ვიჩენთ ამ ადამიანებისთვის, ალბათ მათთვისაც ძალიან სასიამოვნო და მისაღები იქნება. მადლობა დიდი. თქვენ მოსწრებოდეთ ჩვენ ხელს და ჩვენ ხლოვას და კარგად ყოფილიყოთ. მე მადლობელი ვარ ყველაფერს. მახარა რომელი გეიხარეთ ქვეყანაზე, ამ ქვეყანაზე მე ამგენ თქვენ მეგნახავდით თქვენ ერთად და ახლა სულთანში მეგნება თქვენი ადამიანობა, თქვენი ახალი მომზადება. საახალწლო საჩუქრები ამ დღეს ადგილობრივი თვითმართველობისგან სულ 100-მდე ოჯახმა მიიღო. ამ დღეს გამგებელთან ერთად მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე თამას კუბლაშვილი რამდენიმე ოჯახში იმყოფებოდა და მათ სურსათი და ტკბილეული გადასცა.